გამარჯობა. მე ვარ თამრიკო მელიქიშვილი, სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების მასწავლებელი. ჩვენი გაკვეთილის თემა გარემო და ხელოვნება და კონკრეტულად გამიხილავთ არქიტექტურის ჩამოყალიბებაზე ჩვენს გარემოში. ჩვენ ირგვლივ უამრავი ნაგებობები გვაკრავს თავს და ჩვენ ადამიანები ვართ ის ცოცხალი არსებები, რომლებიც გაუთავებლად წარსულში ვიყურებით, რომ უფრო კარგად და ნათლად განსაზღვროთ და დავინახოთ საკუთარი თავი. მთელ დედამიწაზე მიმოფანტულია გრანდიოზული ქვის ცამდე აწვდილი დიდი ქვის ლოდები. და სწორედ აი ამ ქვის ლოდებმა, რომელიც პალეოლითის პერიოდის არის, დაიწყო ჩვენში იმ კითხვების დაბადება, რომ რას ნიშნავს, რატომ აგებდნენ აი ამ ქვის ლოდებს პირველი ადამიანები ნეოლითიდან და რა ფუნქცია ჰქონდა აი ამ დიდ მეგალითურ ნაგებობებს. მეგალითი ნიშნავს მეგა, არის დიდი და ლითოს ბერძნულად ნიშნავს ქვას. აი სწორედ აი ამ მეგალითურ შენობების, აი ამ ქვის სტრუქტურებში იწყება კაცობრიობის არქიტექტურის დაბადება. მეგალითები მთელ დედამიწაზე მიმოპნეული უამრავ კითხვას ბადებს თქო გითხარით. არავინ იცის, ვინ ააგო ეს მეგალითები, რა ფუნქცია ჰქონდა, რისთვის გამოიყენებოდა, ან რას ნიშნავდა. აი თქვენ ახლა ხედავთ მეგალითის ერთ-ერთ სახეობას. სამ სახეობად დაყვეს მეცნიერებმა ეს ქვის ნაგებობები და როდესაც ესეთი მეგალითური ერთი დიდი დაუმუშავებელი და ხანდახან დამუშავებული ქვა გვხვდება, მას ეწოდება მენჰირები. მენჰირები მიმოპნეულია როგორც ავსტრიაში, გერმანიაში, საფრანგეთში. ისინი სხვადასხვა ზომის არიან. მერყეობს მათი ზომა დაახლოებით 4-დან 7 მეტრამდე. მაგრამ უნდა ვთქვა, რომ აი ირლანდიის და შოტლანდიის მეგალითები ძალიან ძველი და ძალიან საინტერესოა. მოდით ჯერ მე თქვენ გაჩვენებთ აი ამ სახეობებს. ის პირველი მხოლოდ ცალკე მდგომი არის მენჰირი. აი ეს კი უკვე დოლმენია. ეს ქვის კონსტრუქცია უკვე შენობას მოგვაგონებს. ის 4-ვე მხრიდან არის შემოსაზღვრული და ზემოდან ესეთი დიდი ბრტყელი ქვა აქვს დაფარებული როგორც სახურავი. და შემდეგი ჩვენ გვხვდება ისეთი შემთხვევებიც, როდესაც მენჰირები გარკვეული სისტემით წრიულად არიან ხოლმე განლაგებულები. ასეთ მენჰირების წყობას ეწოდება კრომლეხები. აი ეს კრომლეხები უძველესია და მინდა გითხრათ, რომ მთლიანად მთელი შოტლანდიის და ირლანდიის ტერიტორია გამოირჩევა თავისი აი ამ უნიკალური დიდი მეგალითური ნაგებობების რაოდენობით და ხეივნებათაც კი არიან ჩარიგებულები. ხანდახან ბოლო არ უჩანს ხოლმე. აი ესეთ საინტერესო ზეთხედი გვაქვს, რომელიც გარკვეულ რაღაცა აი ესეთ გეგმას წარმოადგენს. საოცარია, რისთვის აკეთებდნენ, ან რატომ აკეთებდნენ. ბევრი ფიქრობს, რომ ეს ქვის ნაგებობები იყო სამსხვერპლო. ზოგიერთი თვლის, რომ აი ამ მაღალი მენჰირების საშუალებით ისინი დროსაც განსაზღვრავდნენ, ან თუნდაც თავის ტერიტორიის საზღვარს აღნიშნავდნენ. დაზუსტებით, რა თქმა უნდა, ჩვენ არ შეგვიძლია არაფერი ვთქვათ, მხოლოდ შეგვიძლია ვივარაუდოთ და მინდა გაჩვენოთ ყველაზე დიდი მენჰირი. მე გითხარით, რომ მათი სიმაღლე მერყეობს 4 და დაახლოებით 7 მეტრ შორის და აი ეს მენჰირი, რომელიც საფრანგეთშია ელგრახის მენჰირი, სანამ დავარდებოდა 20 მეტრის იყო და მისი წონა სადღაც 280 ტონას უტოლდება. და უნდა გაჩვენოთ აი ეს ყველასთვის კარგად ცნობილი ბრიტანული სტოუნჰენჯი. წრიული განლაგება. საოცარია, თუ ძველ ბრიტანელებს ჰქონდათ ან საამისო ტექნოლოგიები, ან ცოდნა, როგორ მოზიდეს, რატომ გადაწყვიტეს და რისთვის გააკეთეს. უამრავი მოსაზრება არსებობს ასევე ცნობილი სტოუნჰენჯების შესახებ. ჩვენ ვხედავთ, რომ წრიული განლაგება
რაღაცა გარკვეულ საკრალურ, მაგიურ ხასიათს ატარებდა. როგორც ჩანს, წრეში ადამიანი ყოველთვის დაცულად გრძნობდა თავს და ალბათ ის ჩვენი გამონათქვამიც, შენ შემოგევლე, სწორედ აი აქედან მოდის. გასაოცარი რა არის კიდევ, რომ ის ქვიშაქვის დიდი ლოდები, რომლებიც მოტანილია და აგებულია აი ეს წრიული კონსტრუქცია, ადგილობრივი არ არის. ანუ არ მოიპოვება ახლოს. აი ნაცრისფერი ქვიშაქვის ლოდები სადღაც 30 კილომეტრში მოიპოვება, ხოლო ცისფერი ქვიშაქვის ლოდები 200-ზე მეტი, სადღაც 300 კილომეტრამდე უნდა გაიარო და მდინარეც გადალახო, რომ აი ამ ქვის მოპოვება შეძლო. ასე რომ ჩვენ შეგვიძლია ვიფიქროთ, რომ ისინი ძალიან მიზანდასახულად ემზადებოდნენ ამ ნაგებობის ასაშენებლად. გამოთქმულია ასეთი აზრი, რომ აი ეს კონსტრუქცია სამსხვერპლო იყო, ან შეიძლება სულაც ის ყოფილიყო ობსერვატორია. ძალიან საინტერესოა ხოლმე თურმე გარკვეული დროის პერიოდში, როდესაც გეხარ იქ და რაღაცა მისტიური განწყობა გეუფლება, როდესაც ხედავ აი ამ დიდ კოლონებს, ქვის დიდ მეგალითებს შორის, როგორ ჩადის მზე, ან როგორ ჩანს ხოლმე ციურის ხეულები. და აი ეს რაღაცნაირი თხრილიც კი, რომელიც მას ირგვლივა აქვს, ასევე მიგვანიშნებს იმაზე, რომ ამ კონსტრუქციას განსაკუთრებული მნიშვნელობა ჰქონდა ადგილობრივებისთვის. და მინდა გითხრათ, რომ რადგან ვერ ამოხსნეს ადამიანებმა თუ როგორ მოზიდეს და როგორ გააკეთეს, უამრავი ფანტაზიის შედეგად ვერსიები გაჩნდა. უცხოპლანეტელებსაც კი მიაწერეს მისი აგება. მაგალითად, მე-12 საუკუნის ერთი ისტორიკოსი ამტკიცებდა, რომ ლეგენდარული მეფე არტურის მოძღვრის მერლინის მიერ იყო ეს ერთღამეში აგებული. ისტორიები ბევრია, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის, ვინც ეს ააგო, საკმაოდ გამჭრიახე ინჟინერი ყოფილა. და რას ვგულისხმობ? აი ჩვენ თუ შევხედავთ შიდა კონცენტრირებულ წრეს, ის არის აღმართული ორი დიდი ქვის მეგალითური ლოდისგან, რომელსაც თავზე კვლავ ჰორიზონტალური ლოდი ახურავს. აი ასეთ კონსტრუქციას ეწოდება ტრილითი. და რაში მდგომარეობს იმდროინდელი ინჟინრის გამჭრიახობა? აი ამ ტრილითებს აქვთ ზედა გადახურვას თავისი შვერილები, ხოლო ქვედას ღრმულები, რომ კარგად მყარად ჩაჯდნენ ისინი ერთმანეთში, როგორც სათამაშო კონსტრუქციები, ლეგოები, რომელიც ასე უყვართ ბავშვებს. ფაქტია, რომ მოახერხეს, ქვები მოზიდეს, თავისი მნიშვნელობა მიანიჭეს და ათასწლეულებს გაუძლო ამ უნიკალურმა მეგალითებმა. და არ შემიძლია რომ არ გაჩვენოთ ის, რომ ეს ადგილი დღესაც წარმოადგენს არამხოლოდ ტურისტების ინტერესს, არამედ აქ ჩამოდიან ისეთი ადამიანები, რომლებიც თითქოს მეტად გრძნობენ სიახლოვეს თავიანთ წინაპრებთან. ისინი იკრიბებიან, რაღაცებს იხსენებენ, თავიანთ აზრებს გამოთქვავენ. ფაქტიურად ეს არის ადგილი, სადაც წარსული თანამედროვეობას ხვდება. და თქვენც თუ მოხვდებით ინგლისში, გირჩევთ, რომ წახვიდეთ და ნახოთ საქვეყნოდ ცნობილი სტოუჰენჯის მეგალითური კომპლექსი. და მოდით დოლმენებს დაუბრუნდეთ. აი ეს დოლმენები, რო გითხარით, სახლივით არის წარმოდგენილი, ქვის მაგიდებსაც კი უწოდებენ. ძალიან საინტერესო ადგილებშია ისინი აგებული. აი საოცარია დამოკიდებულება ქვების ზომებს შორის, რომელიც ასე უხდება ბუნებას და ასეთი წარმტაცია. აი ეს რამდენადაც მახსოვს, ჩინეთში არის აღმოჩენილი და მინდა გითხრათ, რომ გავს რაღაცით მათ არქიტექტურულ ესთეტიკას. რა თქმა უნდა, ეს ჩემი აზრია. და აი კიდევ ესეთი საინტერესო დოლმენი, რომელიც არა მთლიანი შემოსაზრულით, არამედ რამდენიმე მეგალითის საშუალებით არის აგებული. და აი ეს გახლავთ საქართველოში, აფხაზეთში აღმოჩენილი დოლმენი. ითვლება, რომ დოლმენები გამოიყენებოდა სამარხებად.
რადგან არის აღმოჩენილი შიგნით უამრავი ნაშთები ადამიანის ძვლებისა. მაგრამ დაზუსტებით მაინც ჩვენ არ შეგვიძლია ყველაფერი ზუსტად ისე ვთქვათ, რომ აი ნანამდვილებით მაინდამაინც ასე იყო. მაგრამ ფაქტია, რომ აი ამ ქვის კონსტრუქციებში იბადებოდა მომავალი არქიტექტურის იდეები. და თქვენ თუ ეწვევით ეთნოგრაფიულ მუზეუმს, სადაც დოლმენთან ერთად განთავსებულია ჩვენი ხალხური ეროვნული შენობები, ტრადიციული სახლები, აუცილებლად ცოტათი მოშორებით აი ამ სახლებიდან ტყეში შედით და დაგხვდებათ აი ეს საოცარი და უნიკალური ქართული დოლმენი და არ შემიძლია რომ არ გაჩვენოთ აი ეს უძველესი, რომელიც ნეოლითის კიდევ ზემოთ პალეოლითის პერიოდში დაწყებული მშენებლობა, რომელიც აღმოაჩინეს თურქეთში ანატოლიის ტერიტორიაზე გერმანელმა არქეოლოგებმა, რამდენადაც მახსოვს 1994 წელი უნდა ყოფილიყო და აქ ჩვენ უკვე ვხედავთ რომ ეს არის კომპლექსი. ეს არის რეალურად საკულტო კომპლექსი, სადაც წრიულად არის შეკრული კედლები და უკვე აი აქ მენჰირები ცალკეულათაც დგანან და კედლებზეც არიან მიბჯენილები და უმეტესი ნაწილის ფორმა ლათინური ტასოს მაგვარია. აი ეს მენჰირები რაღაცნაირად კათედრალური ტაძრებივით მიიწევენ ცისკენ, თითქოს უნდათ რომ გაერთიანონ მიწიერი და ზეციერი სამყაროები და მინდა გაჩვენოთ აი ეს უძველესი ჩვენ წელთაღრიცხვამდე 12000 წლის წინანდელი მეგალითებზე შესრულებული რელიეფები. აქ ისეთი გამოსახულებებია, თქვენ დაინახავთ ვეფხვსაც, ხარსაც, ჩიტსაც და მე ძალიან მომწონს აი ეს გამოსახულება, სადაც მორიელიც არის და ზემოთ ვხედავთ რაღაც უცნაურ სხეულს, რა თქმა უნდა პროფილში, რომელსაც გაურკვეველი ცოტათი ნისკარტიანი სახე აქვს. აი ასეთი გამოსახულებები სხვა მითოლოგიებში, ძველი ცივილიზაციების მითებშიც კი გვხვდება და კონკრეტულად ჩიტიკაცის კულტი კი აღდგომის კუნძულზე არსებობდა. აი როგორი საინტერესო კონტაქტები არსებობს უხილავი, ხო, თელ ამ გაშლილ დიდ სამყაროში და როგორ პოულობთ რაღაც გამოძახილებს, თითქოს ადამიანები ერთნაირად ფიქრობდნენ, ერთნაირად აზროვნებდნენ და რაღაც გამოსავალს პოულობდნენ, რომ მათი ცხოვრება რაღაცაზე დაეფუძნებინათ, შეექმნათ გარკვეული კერპები და რწმენა შეექმნათ. აი ესეც არის არაჩვეულებრივი ესეთი მთლიანი მონახაზევით გაკეთებული მელიის ფორმა აი ამ დიდ მენჰირზე და ერთი წუთით დავბრუნდები ამ კომპლექსთან. ეს არის კომპიუტერული აწყობილი აი ამ კომპლექსის, უძველესი კომპლექსის სურათი და რატომ? იმიტომ რომ აი ასეთი ტიპის კომპლექსი 4 უკვე აღმოჩენილია და ვარაუდობენ რომ კიდევ 16 არის მიწაში დაფარული. ასე რომ აღმოსაჩენი კიდევ ბევრია და ძალიან საინტერესოა ჩვენი ისტორია და ხვდება ადამიანის გამოსახულება, რომელსაც სახე არ აქვს და ერთი ედინბურგელი მეცნიერი ამბობს, რომ თითქოს აი ეს გამოსახულებებიც, რომლებიც არის მენჰირებზე აი ესეთი ფანტასტიკური ცხოველები და ჩვეულებრივად დანარჩენი ეს მორიელები განასახიერებენ ციურ სხეულებს, ხოლო იმ დროს სადღაც ძველი წელთაღრიცხვით 1095-14 წელს მისი გამოთვლით რაღა კომეტა ჩამოვარდა დედამიწაზე და აი ეს უფორმო ადამიანის სხეულები თითქოს აი ამ კატასტროფის შესახებ მოგვითხრობენ. აი ესეთი საინტერესო ფორმის სხეულია და აი ისევ აი ეს მენჰირები მინდოდა მეჩვენებინა, როგორც გითხარით ცისკენ ასული, გამაერთიანებელი. მე ვფიქრობ, რომ თითქოს თავიდან ადამიანმა ვერტიკალი დასვა, თავისი არსებობა დააფიქსირა დედამიწაზე და ამას ეხლაც აგრძელებს და შემდგომში უკვე ანვითარებს ეტაპობრივად. მაგალითად, ჩვენ ვიცით მისი სახეცვლილი ფორმები, ეგვიპტის ობელისკები, რომელიც ახლა პარიზში არის გადმოტანილი, 19 საუკუნის ბოლოს გადმოიტანეს, ტრაიანეს ცნობილი კოლონა რომში,
აი ესეთი უნიკალური დაკებზე გამარჯვების ამბით, რელიეფებით სავსე, ეს უკვე მემორიალური ხასიათის სიმბოლოებს წარმოადგენენ, აი ეს ტელები. აი ეს არის კონსტანტინე ბრანკუზი, მე-20 საუკუნის მოდერნისტი, მოქანდაკე, ძალიან საინტერესო, რომელმაც მიუძღვნა თავისი ეს ნამუშევარი 1916 წელს დაღუპულ ჯარისკაცებს და მინდა გაკვეთილი დავამთავრო ნიუ-იორკის ხედით, იმიტომ რომ ერთი შეხედეთ და თქვით, არ არის ეს მენჰირული საწყისი, რომელიც თანამედროვე ტექნოლოგიებში გადაიზარდა. ნიუ-იორკის ვერტიკალებით დაგემშვიდობებით, იფიქრეთ წასულსა და აწმყოზე, მათ ურთიერთკავშირზე და მე კი შემდეგ გაკვეთილზე ისევ შეგხვდებით. კარგად ბრძანდებოდეთ.